Кинотеатре Руставели интернет пиратებს აფრთხილებს, როგორც кинотеатრის ხელმძღვანელობა აცხადებს, იყო შემთხვევა, როდესაც ფილმის მაიტა ნასოსის ტელეფონით გადაღებული ვერსია ინტერნეტში დაიდო. Конкретно პირს თავდაპირველად სიტყვიერი გაფრთხილება მისცეს. Тут кинотеатრის ადმინისტრაცია აცხადებს, რომ დღიდან ზომები გამკაცრდებოდა და ყველა ინტერნეტ пиратის საკითხი прокуратураს გადაეცემა. Ქართული კანონმდებლობითაც კი ეს ყველაფერი უტოლდება ჩვეულებრივ კრიმინალს, ქურდობას. წარმოიდგინეთ სიტუაცია, როდესაც AMS გამო ამ ფაილების გავრცელების, უკონტროლო გავრცელების გამო არამარტო პროდიუსერები ზარალდებიან, არამარტო კინოთეატრები ზარალდებიან, ზარალდება პირველ რიგში სახელმწიფო, რომელიც მიუღებელი გადასახადით კარგავს უამრავ თანხებს. ეს საერთოდ ქართული ფილმისთვის ძალიან ცუდი პრეცედენტია, რომ გამოსული არაა ფილმი და უკვე საიძია დადებული და მე ყველას მიუმართა, რომ ეს არის სერიოზული შეურაცხყოფა იმ ადამიანების, ვინც ამ ფილმს ქმნიან. ფაქტიურად ისინი ძარცავენ. ვინც ამას აკეთებს, უნდა იცოდეს, რომ ეს არის საავტორო უფლებების სრული დარღვევა და ეს კანონი დასჯადია. უბრალოდ არ ღირს რა ამდენ წვალებად, მეთუმეტეს ესეთ უხარისხო ფილმების საიძზე დაგდება და ყველა საშუალება არსებობს იმისა, რომ კარგ ხარისხში ეს ფილმი ნახოთ ეკრანზე.